სილიკიშვილი. კარგი გაჩერდია. მოგესალმებით, საზოგადოებრივი ორგანიზაცია ანტინაცი, საქართველოს პოლიტპატიმრები და რეპრესირებულები, ეროვნული და დემოკრატიული ფასეულობების გადარჩენისათვის. მოგეხსენებათ, აღნიშნულმა ორგანიზაციამ 10 მარტს ჩაატარა პრესკონფერენცია, სადაც მიღებული იქნა რეზოლუცია, რომელიც გადაეგზავნა საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს, პრემიერ-მინისტრს და სახალხო დამცველს, ასევე EUTHOS და ევროსაბჭოს ხელმძღვანელობას. სადაც იყო პოლიტპატიმრებისა და რეპრესირებულების მიერ ჩამოყალიბებული 5 პუნქტი. ჩვენ ველოდით პასუხს 10 დღის განმავლობაში, 10 სამუშაო დღის განმავლობაში, რომელიც დღეს გავიდა და არ მიგვიღია არანაირი პასუხი. აქედან გამომდინარე, ჯერ წაგიკითხავთ ჩვენს მოთხოვნებს. $2012 წლის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებმა საქართველოს მოსახლეობას ჩაუსახა იმედი, რომ სამართლიანობის პროცესი აღდგებოდა. თუმცა გარკვეული ობიექტური მიზეზების გამო განპირობებული ორხელისუფლიანობების და ეგრეთ წოდებული კოაბიტაციის პროცესის გათვალისწინებით აღნიშნული პროცესი გაიწელა დროში და ამ ეტაპზე უკვე დადგა იმის დრო, რომ დაიწყო სამართლიანობის აღდგენა. Ზამთრიდან გამომდინარე, ჩვენს მიერ იქნა მიღებული რეზოლუცია და მიმართვა. საქართველოს პარლამენტის მიერ 190 პოლიტიკურ პატიმრისა და 25 პოლიტიკური დევნილის აღიარების პოლიტიკური დადგენილება ჩაითვალოს ახალ გარემოებად, რის საფუძველზეც მათი საქმეების გადასინჯვისა და რეაბილიტაციის პროცესი დაიწყება. პოლიტპატიმრებისა და პოლიტდევნილების დაყადაღებულ ქონებაზე საახსრულებო წარმოება შეჩერდეს. იმ გამომძიებლების, პროკურორებისა და მოსამართლებისათვის თანამდებობრივი უფლებამოსილების შეჩერება, რომლებიც მონაწილეობდნენ საქართველოს პარლამენტის მიერ აღიარებულ პოლიტპატიმრებისა და პოლიტდევნილთა საქმეების გაყალბებასა და შეთითქმაში. განახლდეს საქართველოს პარლამენტის ადამიანთა უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხების კომიტეტთან არსებული პოლიტპატიმრებისა და პოლიტდევნილების სტატუსის დამდგენი კომისიის მუშაობა. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში საქართველოს საპარლამენტო დელეგაციას დაევალოს შესაბამისი პროექტის წარდგენა, რათა ამ ორგანიზაციამ აღიაროს საქართველოში პოლიტპატიმრების და პოლიტდევნილების სტატუსი, რომელიც განისაზღვრა 2012 წლის 5 დეკემბრის საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულ შესაბამისი დადგენილების საფუძველზე. აი ყველა ამ 5 მოთხოვნაზე დღესაც არ გვაქვს მთავრობიდან ჩვენ პასუხი მიღებული, რის გამოც ზემოთ აღნიშნული მოძრაობა 26 რიცხვში 26 მარტს 12 საათზე კანცელარიასთან ვიკრიბებით, რის შემდგომადაც მიღებული იქნება რადიკალური ზომები და ორგანიზაცია დაიწყებს შიმშილობას. ყოფილი პოლიტპატიმარი ზაზა დავითაია. ძვირფასო კოლეგებო, მოგესალმებით პირველ რიგში. ჩვენს შეშფოთებას იწვევს საერთაშორისო წრეების რიგი წარმომადგენლების, ამერიკის შეერთებული შტატების კონკრეტული მაღალი თანამდებობის პირების და ევროკავშირის წარმომადგენელთა შეშფოთება იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა საქართველოში 9 წლიანი ფაშისტური რეჟიმის წარმართველი პირველი პირის პასუხისმგებლობის მიხეილ სააკაშვილის პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. უკვე იგრძნობა მათი შეშფოთება და ჩვენ გამოვთქვამთ ამასთან დაკავშირებით მტკიცე პროტესტს, იმიტომ რომ თითოეული ჩვენთაგანი ვართ კონკრეტულად დაზარალებული სააკაშვილის ფაშისტური რეჟიმის პირობებში. გარდა ამისა, ჩვენი მოძრაობა ანტინაცი რეალურად წარმოადგენს იმ 300,000-მდე და შესაძლოა უფრო მეტი ადამიანის პოზიციას, რომლებმაც სააკაშვილის რეჟიმის პირობებში რაიმე თვალსაზრისით განიცადეს რეპრესია, წაერთვათ ქონება, შეელახათ უფლებები, მოუკლეს ოჯახის წევრი, ან რაღაც სხვა თვალსაზრისით იქნენ დაჩაგრულები. აქედან გამომდინარე,
სახეზეა ჩვენი კუთხიდან დანახული და რეალურად მომხდარი კონკრეტული დანაშაულები, რომელიც აი ამ 300,000 და მეტი ადამიანის წინაშე ფაშისტური რეჟიმის მიერ იქნა ჩადენილი. ხოლო საერთაშორისო წრეების და რიგი სახელმწიფოების ხელმძღვანელების კერძო განცხადებები სააკაშვილის დაკითხვაზე გამოცხადების წინააღმდეგ საპროტესტოდ ჩვენში იწვევს პროტესტს, რომ ისინი საქართველოში მფარველობენ დამნაშავეებს და აქედან გამომდინარე მიგვაჩნია, რომ შესაძლოა ისინი სააკაშვილის ფაშისტური რეჟიმის თანამონაწილეებიც კი არიან. რამე თუ დანაშაულის მფარველობა და დანაშაულის ჩამდენთა ლობირება, ასე რომ ვთქვათ, და კანონიერი სასჯელისგან მათი არიდება, სხვა არანაირად არ უნდა შეფასდეს თუ არა ამ საერთაშორისო წრეების მხრიდან დამნაშავეთა მფარველობად. ჩვენ გამოვთქვათ შეშფოთებას, რომ ასეთმა დამოკიდებულებამ შესაძლოა საქართველოს მოსახლეობაში სამუდამოდ გააჩინოს ინდიფერენტული დამოკიდებულება დასავლური იდეალების მიმართ და სამუდამოდ აუცრუოს გული ქართველ ხალხს დემოკრატიული, ეგრეთ წოდებული დემოკრატიული სამყაროს ღირებულებების მიმართ. რამე თუ ეს ღირებულებები ფსევდო ხასიათისა აღმოჩნდება, ასეთ შემთხვევაში ქართველი ხალხი იქნება პირუთვნელი მსაჯული და აღარ აიღებს ორიენტირს იქით, საითაც არის ფსევდო ღირებულებები. ჩვენ მოუწოდებთ ყველას პირველ რიგში ჩვენი მოძრაობა არის მიმართული ფაშისტური რეჟიმის შეფასებისკენ, ანუ ყველა ეს ხუთი მოთხოვნა, რომელიც ბატონმა მიხეილ ცილიკიშვილმა თქვენ წაგიკითხათ, საერთო ჯამში სტრატეგიულად ისახავს მიზნად, რომ მოხდეს რეჟიმის შეფასება, პოლიტიკური და სამართლებრივი შეფასება და შემდეგ აქედან გამომდინარე დამნაშავეს თავისი მიეგოს, ხოლო რეჟიმისგან დაზარალებულებს თავის. ბატონო ზარ. ხო, რა თქმა უნდა. როგორც წინა გამოცდილებმა აღნიშნეს, 26-ში 12 საათზე ჩვენი ორგანიზაცია იწყებს აქციებს, მდობარი აქციებს, რომელიც გაგრძელდება მანამდე, სანამ არ იქნება ჩვენი ხელისუფლების მიერ გაზიარებული ის მოთხოვნები, რაც შეეხება სამართლიანობის აღდგენას და ღირსების აღდგენას. უსამართლო ქვეყანაში არასდროს არ იქნება მშვიდობა. ამიტომ ჩვენი ვალია მთავრობას შევახსენოთ და მოუწოდოთ სამართლიანობის აღდგენისაკენ. რას ვხედავთ ჩვენ დღეს იმ პიროვნებებს, რომლებიც გარკვეული დანაშაულები ჩაიდინეს, რაღაც სასაცილო სასჯელებს აძლევენ, ხოლო ემზარკვიციანს სტაციის ხელი და შეასახლეს კრთანის საპყრობილეში. კაცი, რომელიც იბრძოდა თავის სიცოცხლის ფასად იცავდა კოდირის ხეობას საქართველოს წარბდარ კუთხეს და დღეს ეს კაცი დაპატიმრებულია. ამიტომ ჩვენ ვითხოვთ ჩვენი უფლებების აღდგენას, ჩვენ ვითხოვთ სამართლიანობის აღდგენას და იმ არსებული კონტინგენტის ხალხისა, რომელიც დღესაც ციხეებში არიან, მათი საქმეების გადახედვას, ჩვენი საქმეების გადახედვას, იმ ყოფილი რეპრესირებული პირების საქმეების გადახედვას, რომელმაც ვერ მოასწრეს იმ პოლიტპატიმრების სიაში შესვლა, ასეთი 70 კაცამდე მათი საქმეების თავიდან გადახედვას და ცნობას იმისა, რომ ისინიც იყვნენ პოლიტპატიმრები. უსაფუძვლოდ არ უნდა დაიჩაგონ. ამდენად კიდე ჩვენ ხალხს მოუწოდებთ, რომ აღედგინონ ღირსება და მოუწოდენ დღევანდელ ხელისუფლებასაც, რომ უსამართლობით ქვეყანაში ვერ დამყარდება ის, რასაც ეგენი გვპირდებოდნენ. ვერ დამყარდება სწორი თანაარსებობა. ყველაფერს თავის სახელი უნდა დაერქვას. ამიტომ 26-ში ვინც იზიარებთ ამ ჩვენ განწყობას და იგაჩნიათ, რომ ჩვენი მოთხოვნები სწორია, თხოვთ მომზადდეთ აქციას. მოგესალმებით ბატონებო.
ის დანაპირები, რითაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში სამართლიანობის აღდგენა, დღემდე გადაუწყვეტელია. არ არსებობს პოლიტიკური ნება, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ აღდგეს სამართლიანობა. როდესაც პარლამენტმა თავისი დადგენილებით ცნო 190 პიროვნება პოლიტპატიმრად და 25 პოლიტიკურ დევნილად, მას უნდა მოყოლოდა შესაბამისი სამართლებრივი გაგრძელება, რაც ითვალისწინებდა მათ რეაბილიტაციას, რაც ითვალისწინებდა მათ მიმართ განხორციელებული სისხლის სამართლის დევნის საქმეების ხელახლა გადახედვას და წართმეული ქონების დაბრუნებას, მათ უფლებების აღდგენას, რაც დღემდე არ გაკეთებულა. იმ მოტივით, რომ თითქოს სახელმწიფოს არ გააჩნია ამისი შესაბამისი ეკონომიკური, ფინანსური საშუალებები. განაჩენი, რითაც ეს ხალხი ცნობილი იქნა პოლიტპატიმრად, გამოვიდა საქართველოს რესპუბლიკის სახელით. საქართველოს სახელით. საქართველო თუ არის სახელმწიფო, მან უნდა გამოასწოროს ის შეცდომა, რაც დაშვებული იქნა მისი სახელით. არა აქვს მნიშვნელობა ეს ნაციონალური მოძრაობა იქნება თუ ვინ იქნება. ქართული ოცნება, როდესაც არ ახორციელებს ამ სამართლებრივი ხარვეზის გასწორებას, ასე ვთქვათ, დანაშაულის აღმოფხვრას, ის ხდება ავტომატურად თანამონაწილე ნაციონალური მოძრაობის მიერ ქართველი ხალხის წინააღმდეგ განხორციელებული დანაშაულისა. არის 22,000-მდე შესტანილი განცხადება, სადაც აღნიშნულია, რომ ამა თუ იმ პიროვნებამ განიცადა რეპრესია სააკაშვილის ფაშისტური რეჟიმისაგან. ყველა ეს განცხადება არის განუხილველი. ასევე არის 300,000-მდე პრობაციონერი, რომელთაგან უმრავლესობა იყო ასევე პოლიტიკური აქტივობისათვის შეთითქმული ბრალდებებით გასამართლებული სხვადასხვა მიზეზებით, დაფარული, ასე ვთქვათ, თვალთმაქცური საბაბით და საფუძვლით. ეს მოქალაქეებიც ასევე ითხოვენ მათ მიმართ განხორციელებული იქნას სამართლიანობა, რაზედაც ხელისუფლება ისევ და ისევ სათანადო ყურადღებას არ ამახვილებს. აბსოლუტურად დამაფიქრებელი არის დღევანდელ დღეს ჭეშმარიტად პატრიოტი ვაჟკაცის ევზარ კვიციანის სამართლებრივი სტატუსი. იმ ფონზე, როდესაც 50 მილიონის გამფლანგველი ბატონი გიგი უგულავა გარეთ დასეინოს და მას პირველ ეტაპზე აქვეთი ღონისძიებაც კი არ შეუფარდა სასამართლო, დღეს კაცმა, რომელმაც საკუთარი სისხლით, საკუთარი კბილებით დაიცვა 15 წლის განმავლობაში, ყოდორი, რომელიც ჩამოვიდა და თვითონ თავისი ნებით ჩაბარდა, ნაცვლად იმისა, რომ მის მიმართ აქვეთის ღონისძიება პატიმრობა შეეცვალოთ გირაოთი, დღეს ეს პიროვნება გდანის ციხეში იმყოფება და არავითარი, ასე ვთქვათ, ინტერესი სახელმწიფოს მხრიდან, რომ ჭეშმარიტად პატრიოტი პიროვნება გარეთ იყოს და არ ეჯდეს გდანის ციხეში, ჩვენ ვერ ხედავთ. ამიტომ ჩვენი ორგანიზაცია ყოველივე ამ ზემო აღნიშნული პირობებიდან გამომდინარე ზეგ 26 მარტს 12 საათზე ვიკრიბებით კანცელარიასთან და ველოდებით დამაკმაყოფილებელ პასუხს ჩვენს განცხადებაზე. იმ შემთხვევაში, თუ არ იქნება დადებითი პასუხი ჩვენს განცხადებაზე, ჩვენ ვიწყებთ უადო აქციებს ძველი პარლამენტის შენობის წინ. ასევე მინდა განვაცხადო, რომ ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურდა იპოთეკით დაზარალებულების ბინებიდან გამოსახლება. იყო 2 კვირის უკან შემთხვევა, რომ გამოსახლებული იქნა 4 მცირეწლოვანი ბავშვის პატრონი ოჯახი. ძალიან დაჩქარებული ტემპით წავიდა იპოთეკარების გამოსახლება. მე მოუწოდებ მთავრობას, არაერთხელ მომიწოდებია და დღესაც მოუწოდებ. შეაჩერეთ საკითხების საბოლოო გადაწყვეტამდე. იმიტომ რომ ეს 22,000 მოქალაქე, რომელსაც განცხადება აქვს შეტანილი თავისი უფლებების აღდგენაზე, ამათგან უმრავლესობა დაზარალებული არის იპოთეკით. უმრავლესობას ეს თანხები აღებული აქვს საპროცესო გარიგების გადასახდელად, რომელიც თანხა მოქცეული იქნა ბიუჯეტში და სახელმწიფო ვალდებულია გაარკვიოს სიმართლე და ის თანხა, რომელიც უკანონოდ არის, როგორც საპროცესო გარიგების თანხა შეტანილი, უნდა დაუბრუნდეს. თუ არ აღდგება სამართლიანობა საქართველოში, მე ვაცხადებ სრული პასუხისგებლობით, რომ მაიდანის მოვლენები აუცილებელია და გარდაუვალია. მით უმეტეს, რომ ამის ინსცენირებას აპირებს თვითონ ნაციონალური მოძრაობა. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ მთავრობას გამოიჩინოს გულისხმიერება, მიუდგეს ძალიან გულითადად თავის მოსახლეობას და ის პრობლემები, რომელიც შექმნა ნაციონალურმა მოძრაობამ, დაარეგულიროს და მოაწესრიგოს და მოიყვანოს სამართლებრივ სივრცეში.
ხიო ამასად გადმოვიდეთ ჩვენთან არის. ერთი ის თქვა უბრალოდ ემზარკვიციან ჩვენ მაცხადებს პოლიტპატიმრად რა. ეს ყავით ისაუბრეთ და კადრებს გადავახეთ ხარ. ისაუბრეთ. უნდა